გამომშვიდობისთვის გმადლობთ რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. მოკლე რემარკით დავიწყოთ. უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში ქართულ პოლიტიკაში ძირითადად ორი თემა დომინირებს: დაგვეხმარება თუ არა დასავლეთი და რას გვიპირებს ჩრდილოეთი. შეიძლება ითქვას, რომ სხვა გეოგრაფიული მხარეები ქართული პოლიტიკური ლექსიკონიდან პრაქტიკულად ამოღებულია. ტრადიციულად დასავლეთი პოლიტიკურ რუკაზე ჩვენი ქვეყნის ხელმარჯვნივ განლაგებული რამდენიმე ათეული სახელმწიფოს მიუხედავად, მაინც უფრო ამერიკის შეერთებული შტატების სინონიმია. ჩრდილოეთით კი ყველაფერი ისედაც ცხადია. მითოლოგიის დონეზე ამგვარი დაპირისპირება კეთილსა და ბოროტს შორის ბრძოლის ანალოგიაა. და მართალია, ქართველებს გწამს, რომ ბოროტს კეთილი ძლევს, მაგრამ ამ ბრძოლაში უშუალო მონაწილეობის განსაკუთრებული სურვილი მაინც არ გვაქვს. ამიტომაცაა, რომ ორივე ფუნდამენტურ კითხვაში არსად ფიგურირებს ნაცვალსახელი ჩვენ. ჩვენ თამაშგარეთ ვართ, მათი გეგმები გვაინტერესებს, ისე უბრალოდ. ცნობის მოყარეობის ამბავია. ამიტომაცაა, რომ ჩვენივე ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე მთავარ პასუხებსა და შეფასებებს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საგანველით. მისი აღმოტებულება ჯონ ბასის ყოველი სატელევიზიო კომენტარი კი დღის მთავარი მოვლენა ხდება. ხოლო რუსეთთან კავშირში 21 საუკუნის საქართველოსიც კი შაჰაბასთან თანამშრომლობაზე უარესი ბრალდება. თუმცა, როგორც ჩანს, უახლოეს მომავალში ქართველებს კიდევ ერთი გეოგრაფიული მიმართულების შესწავლა მოგვიწევს: სამხრეთ-აღმოსავლეთის, რადგან იქ ირანია, რომელიც ბოლო დროს ჩვენთან მეგობრობის სულ უფრო დიდ სურვილს გამოთქვამს. სოფლიოს რუკაზე სასურველი ქვეყნების მოძებნას კოლუმბისა და პრჟევალსკის ნიჭი არ სჭირდება. ქართული პოლიტიკა ბევრად უფრო რთული ლაბირინთია, სადაც ყველა გზა ერთმანეთში პრაქტიკულად უსისტემოდაა გადახლართული. შესაძლოა ამიტომაცაა, რომ ადამიანები, რომლებიც დასავლეთის იდეალებზე საუბრობენ და პოლიტიკურ მეტოქეებს ჩრდილოეთის ინტერესების გატარებაში ადანაშაულებენ, რაღაც მომენტში საკუთარი ხელით შექმნილი ლაბირინთიდან გამოსასვლელად თავად უხვევენ ჩრდილოეთისკენ, ან სულად სამხრეთ-აღმოსავლური დესპოტიის მეთოდებს მიმართავენ. ეს იყო რემარკა, ან თუ მუსიკალურ ტერმინს გამოვიყენებთ, მატრიცის ერთგვარი უვერტიურა. შესაბამისად, ყველა ამ თემას გადაცემის მსვლელობისას უფრო დეტალურად განვიხილოთ. მანამდე კი ქართულ ტრადიციას არ უღალატოთ და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის დღევანდელი პრესკონფერენციით დავიწყოთ. მატრიცაში პოლიტოლოგი გოგი ხუციშვილი. საღამოშვიდობისა, ბატონ გოგი, დიდი მადლობა მოგესალმებით. გუშინდელი ინფორმაცია, რომ დღეს ჯონ ბასი გამართავდა პრესკონფერენციას, გუშინვე იქცა დღის თავარ ამბათ, იმიტომ რომ პრესკონფერენციებით ბასს ნამდვილად არ გაუნებიურები ვართ. პირველი იყო თუ არ ვთქვი, როგორც წესი ის მხოლოდ ბრიფინგებს მართავს და ამასთან გაცხადებული თემა: ჯონ ბასი საქართველოში საარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით. გაამართლა მოლოდინი იმის პრესკონფერენციამ, იყო იქ რამე ისეთი მნიშვნელოვანი, რასაც ველოდით? კი ბატონო, მე ვთვლიო მნიშვნელოვანი იყო და მე უკავშირებ აი ამ პრესკონფერენციას კიდევ ადრე გაკეთებულ მის საჭირო განცხადებებს და იმ ანალიზს, რომელიც გამოქვეყნდა, ესე იგი მის მიერ, როგორც აი პუნქტებად არის დალაგებული საქართველოში სიტუაცია მისი ხედვით, და ეს ხედვა არის რა თქმა უნდა შეჯერებული სახელმწიფო დეპარტამენტთან და არის მომზადებული ძალიან ბევრი მასალის საფუძველზე, და ამიტომ ესე იგი მე მაინტერესებდა და ძირითადად იქ ესე იგი კარგად იყო იქ ყველაფერი ჩამოყალიბებული, ძირითადად მესეჯები იყო, მაგრამ იცით, ესე იგი ერთ რაღაცას ვერ დავეთანხმები იმ ანალიზში, რომელიც იქ იყო გამოქვეყნებული, რომ წინასაარჩევნო გარემო მაინც ასე თუ ისე იძლევა საშუალებას, ანუ როგორც ლანდშაფტი იყო იქ ნახმარების სიტყვა, ლანდშაფტია საქართველოში ისეთი პოლიტიკური, რომელიც იძლევა საშუალებას, ესე იგი ნორმალური არჩევნების ჩატარებისა ოქტომბერში, რისიც მე მართალია უკითხავ ეჭვმებარება. თუმცა თუ ამ თემას განვრცოთ, იყო კითხვა მაგალითად იმ ხელჩართულ ბრძოლაზე, რომელიც მერეთში გაიმართა და კი ბატონო, ჯონბასის, მაგრამ აი ეს პრესკონფერენცია იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ ნუ აქ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა ელჩმა იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები პიროვნებას და პარტიას არ უჭერს მხარს, მხარს უჭერს სახელმწიფოს, და აი ამ სახელმწიფოში ხალხი რა არჩევანსაც გააკეთებს, ამ არჩევანს ფარს უჭერს. ეს მნიშვნელოვანი განცხადებაა თუ ეს დრიგითი? ეს მნიშვნელოვანი განცხადებაა, დიპლომატია. უნდა შეგვეძლოს, რომ ამოვიკითხოთ, ესე იგი დიპლომატიური მესეჯები იმ შემთხვევაში, როდესაც ასე სწორხაზოვნად ვერ იქნება ჩამოყალიბებული და თქვენი ინტერპრეტაცია. აი ჩემი ინტერპრეტაცია ასეთია, რომ ჩვენ ფარს უჭერთ ქვეყნის არჩევანს, ქვეყნის არჩევანი ნიშნავს ხალხის არჩევანს, და ხალხს უნდა მიეცეს საშუალება თავისუფალი არჩევნების ჩატარების. არისო თავისუფალი არჩევნების შესაძლებლობა? არსებობს. ამაში უკვე აღარ ეთანხმები. ამაში უკვე ეხლა რა არის? მე ამაში სხვა რამეს ვხედავ და ესე იგი ბევრჯერ, ესე იგი დიპლომატებს მაგალითად უთქვიათ, ეს არაფორმალურად უფრო გულახდილები არიან და უთქვიათ, რომ
ხალხის არჩევანი ნიშნავს იმას, რომ ხალხმა უნდა გამოხატოს თავისი პრეფერენცია და თავისი დამოკიდებულება. თუ ხალხი, საზოგადოება ჩამოყალიბებულია და ამ ჩამოყალიბებულ თავის პოზიციას იცავს და ამას აკეთებს ღიად, საჯაროდ, მაშინ ეს მოქმედებს იმ შეფასებებზე, რომელიც კეთდება ამერიკაში და ევროპაში იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაა საქართველოს. რას ნიშნავს ხალხმა უნდა გამოხატოს? ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ადამიანი, მაგალითად, აი არჩევნებამდე ვთქვათ, ისეთ მდგომარეობაშია, რომ ურჩევნია არ გამოხატოს თავისი დამოკიდებულება, ურჩევნია არ გამოხატოს თავისი არჩევანი და არჩევანი მხოლოდ ანონიმურად იმ დღეს დააფიქსიროს, უფრო მეტია შესაძლებლობა არჩევნების გაყალბების. თქვა თავისთავად ხარ. და მე ამის გაპროტესტება ძალიან ძნელია იმ შემთხვევაშიც კი, თუ ამის რაღაცა საფუძველი. შემიძლია ჩავთვალოთ თუ არა, რომ ის აქციები, რომელიც ბოლო პერიოდში იმართება, არის ხალხის ნების გამოხატვა. რა თქმა უნდა, და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ ხალხმა არჩევნებამდე მრავალნაირად, მრავალჯერ გამოხატოს თავისი დამოკიდებულება იმისათვის, რომ უკვე შეიქმნას გარკვეული პირობები, შეიქმნას გარკვეული უკვე სურათი, რომლის საფუძველზე უკვე დასავლეთ შეექმნება შტაბეჭდილება და უკვე სურათი შეექმნება იმისა, რა ხდება ქვეყანაში. ხო, ამერიკა უშუალოდ ვერ ჩაერევა საქართველოში და საქმეებში. ამაზე ორი აზრი არ არის. ისინი მხარს უჭერენ, როგორც თვითონ ჯონ ბასმა თქვა, არა პიროვნებებს, არამედ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას და უჭერენ მხარს მათ არჩევას. თუმცა მოდით, აი, როდესაც საუბარი არის იმ აქციებზე, რომელიც ახლა იმართება, თქვა, ოპოზიციის მხრიდან. მაგალითად, იყო ინციდენტი, როდესაც თქვა, მერევში მოხდა შეხლა-შემოხლა. დღეს შეუშალეს ასევე ხელი ისევ ქართლში ჩატარებაში, შეიკრიბა ისევ. ადამიანები მათ ცნობენ სახეზე, ეს არის ზირთა სახელმწიფო ჩინოვნიკები, არც თუ მაღალი რანგის, მაგრამ ხო, საქართველო პატარა ქვეყანაა, ყველა ერთმანეთს სახეზე ცნობს. ამ კითხვაზე ჯონ ბასი ამბობს, რომ საქართველოში ძალიან რთულია ფაქტების და მოსაზრებების ერთმანეთისგან გარჩევა. და ეს ადრეც თქვა მან ატლანტიკის საბჭოში გამოსვლისას, ხო? რას ნიშნავს ეს ფრაზა საქართველოში? რა არ არის ფაქტი ამ შემთხვევაში, როდესაც უყურებ როგორი ცემა ტყეპაა? რა მოსაზრება? სად არის აქ მოსაზრება? ხო, ну აქ ესე აქ არის გარკვეული თავის დაღწევა, რაღაცა მტკივნეული შეკითხვის გარკვეული. როდესაც უნდა რაღაც ისეთ რამე თქვას, რასაც მე რაღაცა მოყვება, რაღაც ძალიან რთული გარჩევები და თქვათ ესე რაღაც ვთქვათ, ну, ურთიერთობების გართულება, მას ისეთაც აქვს გართულებული ეხლა მდგომარეობა იმის გამო, რომ ის დონე კრიტიკისა, რომელიც არის მაინც მის სიტყვებში და მის გამოსვლებში და მის შეფასებებში, ისიც კი მიუღებელია. თვლით რომ არის მაინც კრიტიკის ხარის. ისიც კი მიუღებელია. თუმცა თქვა იგივე რაც თქვენზე, ხელისუფლება ამას აუცილებლად გამოიყენებს, რომ არის საქართველოში ლანდშაფტი, რომელიც იძლევა საშუალებას ვივარაუდოთ, რომ არჩევნები ჩატარდება კონკურენტულ გარემოში. ეს კრიტიკა არის. ეს კრიტიკა არ არის, მაგრამ აქ კიდევ რაღაც სხვა მომენტებია, აი რომ მომენტებსაც თქვათ ახლა ხელისუფლება ღებულობს როგორც, ну, გადახევას იმ ხაზისა, რომელიც მათ თვლიდან, რომ ესე იგი უნდა იყოს შეთანხმებული ამერიკის საელჩოს. კარგი, კერძოდ რა არის ეს? ეს რომ აი ის რომ ამერიკის მხარდაჭერა უნდა იკითხებოდეს და ითარგმნებოდეს როგორც ხელისუფლების მხარდაჭერა. ამას უნდა რომ მიაღწიონ ამას. მაგრამ ამერიკა ესე იგი ამას ყველანაირად ცდილობს, რომ გაუწიოს წინამდებ. იყო კი ჩვენს ურთიერთობებში ეტაპი, როდესაც ამერიკა პირდაპირ ამბობდა, რომ ხარს უჭერ არჩევნების წინ გულისხმობ, არჩევნების წინ რომ გამოსულიყო და ეთქვა, მე ხარს უჭერ ნაციონალურ მოძრაობას. ესეთი ეტაპი არ ყოფილა. იყო რა თქმა უნდა ძალიან ესე უპირობო მხარდაჭერა ბუშის ადმინისტრაციის მხრიდან იმ პერიოდში, განსაკუთრებით 2008 წლის აგვისტომდე, მაგრამ მე ესე იგი არ მახსოვს ის, რომ მართლა ესე როდისმე ამერიკას ეთქვას, რომ ჩვენ თქვათ ესე კონკრეტულ პარტიას, კონკრეტულ ესე პიროვნებას მხარს უჭერთ, მაგრამ წინასაარჩევნო თუ არ ითქვა და სხვა დროს ითქვა, ესეც ხვათაშოს მოქმედებდა არჩევნების დროს. ამიტომ სხვა დროს ხო ითქმულა ესეთი. ხო და ამიტომ ხო, მაშინ როდესაც აი სხვათაშორის ევროპის უდიდესი ყველაზე ძლიერი პარტიის აი სახალხო პარტიის ხელმძღვანელი პირდაპირ დადგა, ესე იგი პრეზიდენტის გვერდით და თქვა, რომ მე მას დაუჭერ მხარს არჩევნების დროს. ეს იყო პირდაპირ მხარდაჭერა უკვე, რომელიც თქვა, ესე იგი არ უნდა მივიღოთ ისე, რომ ესე უკრიტიკო თებულობს ყველაფერს ევროპის კავშირი, მაგრამ ეს იყო ნათქვამი. ამას ამერიკა არ აკეთებს. კარგი, ისე ჯონბასის დრემონდელ იმ თემებს დაუბრუნდეთ, რაც დღეს ჯონბასმა ისაუბრა, რაზეც მას კითხეს, მასკერის პრინციპზე იყო საუბარი. მასკერი ჩვენთვის არის ძალიან სისხლისმღვრელი. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რას ფიქრობს ამაზე შეერთებული შტატები. საერთოდ
ყველა ადამიანი შეიძლება ითქვას, ხელმოწერებსაც კი აგროვებენ, როგორც ისე შეგეხებას. კი ბატონო, მაგრამ მე თვითონ ისაც ვღებულობდი მონაწილეობას ამის თქვა პრომოუშენში, ამიტომ ჯონ ბასის განცხადება ამასთან დაკავშირებით ისევ ძალიან ნეიტრალური იყო, ძალიან დიპლომატიური. კარგია, რომ ეს პრინციპი დაინერგება, თუმცა ის რაც ინერგება რეალურად არის მხოლოდ ორთვეზე საუბარი და ძალიან საინტერესოა, მასხერის პრინციპი უნდა შეჩერდეს არჩევნების წინა დღეს. ანუ ამ შემთხვევაშიც ისევ წარმოიქმნება ეჭვები, რომ ჯერერთი არის ეჭვი, რომ ხელისუფლება ცდილობს გააყალბოს არჩევნები და შემდეგ არ მისცეს თქვა ტელევიზიებს საშუალება, რომ გააშუქოს ეს გააყალბების პროცესი. და მეორე იქნება საბიწილება, რომ ისევ ჯონბასი აძლევს ხელისუფლებას საშუალებას, რომ თქვენ, აი, რა ვქნათ, ხო გინდათ თავისუფლება, ჩვენ მოგესით თავისუფლება, თუ არაჯერათ ამერიკას კითხეთ. ესე არ? არა, არა. ეს ასე მე მგონი არასდროს იქნებოდა, რომ ასე ამოგვეკითხა ეს მისი აზრები, მაგრამ მასკერის და მას ოფერის აი ამ წინადადებების შემცველი საკანონმდებლო აი ინიციატივის მიმართ ამერიკას აქვს სავსებით მე მგონი დადებითი დამოკიდებულება. დადებითი იმის გამო, რომ ეს არის პრაქტიკა მიღებული ყველა ნორმალურ ქვეყანაში და ჩვენთანაც უნდა იყოს დანერგილი ეს პრაქტიკა. ეს არის აუცილებელი იმისათვის, რომ ჩვენ წინასაარჩევნოდ ჰქონდეს ნორმალური გარემო. ეს იმას ნიშნავს, რომ მედიის ხელმისაწვდომო და ინფორმაციის ხელმისაწვდომო მოსახლეობისთვის უნდა იყოს უზრუნველყოფილი და ამას იმპირობებში, როდესაც აი ასეთი განუკითხაობაა და ასეთი ვთქვათ ესე იგი ნებისმიერი სატელევიზიო კომპანია ვთქვათ ესე იგი ან არ ადებს ესე გარკვეულ არხებს თავის პაკეტში, ან მიუთითებენ, რომ ესე იგი არ გააკეთო ეს და იმას მიყვება და ასეთ შემთხვევაში არა, ნუ ძალიან დიდი ალბათობა იმისა, რომ აღმოჩნდება ძალიან დიდი ნაწილი ქვეყნის, რომელიც იქნება ესე იგი გამრთული აი ნორმალური კომუნიკაციისგან და რომელშიც შეიქმნება საინფორმაციო ვაკუუმი. ეს სიტყვაზე ფასრულე თქვა დღეს, რომ კარგია, რომ ამ პრინციპის დანერგვა მოითხოვეს, მაგრამ კარგი იქნება, რომ საერთოდ იყოს ეს პრინციპი და არა ისე როგორც თქვენ აპირებთ. ხო, ბევრად უკეთესი რატომ იკავებენ ხილიკაცია? ხილიკაცია. თქვათაშორის აი ეს ადამიანი, რომელიც მოდის, რომელიც შეცვლის ჯოლდორ სექტემბრიდან ნორლანდი და რომელიც ესე უკვე ეტყობოდა უკვე თავიდანვე, როდესაც მოსმენები იყო კონგრესში და აი ამ მოსმენის დროს მას დაუსვეს კითხვები სენატორებმა და მის წარმომადგენლობის და პალატის წევრებმა, როდესაც მან უპასუხა თვითონ კითხვებშიც და მის პასუხებშიც იყო გაცილებით უფრო სიხის და სარვიტყოდი, უფრო მეტი ჩამოყალიბებული და უფრო მეტი გაცხადებული პოზიცია. და ეს პოზიცია მე მგონი მას ესე იგი აი უკვე წამოგვიჩენს ამ პიროვნებას, როგორც ესე იგი ძალიან როგორც ჩანს უკვე კარგად ჩახედოს ჩვენს სიტუაციაში და როგორც პიროვნებას, რომელიც არაპირებს, რომ გაჩერდეს რაღაცას ნახევარ გზაზე და ნახევარ ზომებით, ვთქვათ დაკმაყოფილდეს. ნაკლებად დიპლომატიური დიპლომატია. ხო, ნაკლებად დიპლომატია. მე მგონი ესე სწორად ეს ჭირდება საქართველოს, რომ დიპლომატი უნდა იყოს ნაკლებად დიპლომატიური იმისათვის, რომ ხალხს მაინც ესე იგი რაღაცა მესიჯი, რომელიც ვთქვათ, სხვა ქვეყნისთვის აი ამ ენაზე ჩამოყალიბებული შეიძლება საკმარისად მოეჩვენოს, ჩვენთან არ არის საკმარისი. და ჩვენთან ჩვენი გარემოს და ჩვენი სიტუაციის, ჩვენი მენტალიტეტის გათვალისწინება აუცილებელია. მე ვთვლი, დასავლეთის დიპლომატიური სამსახურებისთვისაც. მე ვფიქრობ, რომ მაინც ხალხი გარკვეულწილად მართალია თქვენ ბრძანეთ, რომ ხალხმა უნდა აჩვენოს ამერიკას მათი მზადყოფნა, ვთქვათ, რაღაცა ცვლილება უნდა. მაგრამ მათაც უნდა ხალხი რაღაცას ელოდება, მოლოდინიც არის. ჩვენთან, როგორც მე ვთქვი, ვთქვათ, დასაწყისში, მაინც გაჩნდა იმის მოლოდინი, რომ ის ყველაფერი, რაც აქ ხდება, ჩვენზე იმდენად არ არის დამოკიდებული, რამდენადაც იმ დიდ მოთამაშეებზე, რომლებიც რეგიონში, ვთქვათ, ცდილობენ თავიანთი გავლენის სფეროების დამყარებას, თუ შეიძლება ესე ითქვას. ეს ესეა, მაინც თუ არ არის ესე და ასეა, ასეა და რა თქმა უნდა, ჩვენს ესე იგი ჩვენი ორიენტაცია, ჩვენი ქვეყნისა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დასავლეთის გავლენის სფეროში ვართ და აი ამ გავლენის გამტარებლებიც ვართ, ესე იგი რეგიონში. და ეს არ არის ცუდი, ეს კარგია. შესაძლოა დროზე უნდა მივიჩნიოთ დასავლეთ, მაგრამ ამავე დროს ესე იგი ჩვენ უნდა მივაღწიოთ იმას, რომ ჩვენი ხმაც იყოს უფრო გაგებული დასავლეთში და ამავე დროს ესე დასავლეთის ვთქვათ პოზიცია იყოს ჩვენს მიმართ უფრო ჩამოყალიბებული.
როდესაც მე ახლა ვადარებ აი სიტუაციას, აი რომელიც ვთქვათ ესე იქნება სხვადასხვა ვთქვათ აი ევროკავშირის წევრობის კანდიდატ ქვეყნებში, ნატოს წევრობის კანდიდატ ქვეყნებში, მაგალითად, იქ მაგალითად იმისაც რომ შიდა სიტუაცია დალაგდეს, ძალიან მკაფიო მესეჯებია ხოლმე დასავლეთის მხრიდან. ასევე უნდა იყოს აქაც. და ამას უნდა მივახციოთ. ძალიან დიდი მადლობა პოლიტოლოგი გოგი ხუთშვილი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში დაპირების ამერიკიდან აღმოსავლეთით გადმოვინაცვლებთ რუსეთი, ირანი, საქართველო და ყველაზე მთავარი ფული, რომელიც ხელისუფლების პროექტებს ხმარდება. მატრიცაში პოლიტოლოგი სოსუცის კარიშვილი. ბოლო კვირების განმავლობაში ყველაზე ხშირად გამოყენება ტერმინებს შორის ამურჩეველთა მოწყიდვა ერთ-ერთი ლიდერია. არანაკლებ პოპულარულია სიტყვათა შეთანხმებები გარკვეული ძალები და ერთი ქვეყანა. ჟანრის ლოგიკიდან გამომდინარე, საბოლოო ჯამში ყველა ამ ტერმინს თავი ერთ წინადადებაში უნდა მოეყარა. ასეც მოხდა. საკრალური ფრაზა ბრიუსელში საქართველოს პრეზიდენტმა წარმოთქვა. ერთი მხრივ საქართველოს ინტეგრაცია ევროპაში ძალიან შეუქცევა და დიდის, მეორე მხრივ საქართველოს კავშირი ხელისფათული, რა თქმა უნდა, სულ უფრო მძაფრდება განსაკუთრებით არჩევნებთან დაკავშირებით. ერთი მხრივ იაფასიანია ცდელობა ერთი კვადრატიდან შემოსული ფულით ცხრებივით იყიდონ ჩვენი ხალხის მაგეკოლებ და სრული უპატივცემლობა ჩვენი ხალხის არჩევანის, რომელიც რა თქმა უნდა უბრალოდ მიუღებელი კი არ არის, საერთოდ არაცივილიზებულია ყველანაირ კრიტერიუმებით, განსაკუთრებით რა თქმა უნდა ქაური კრიტერიუმებით, ევროპის კრიტერიუმებით. მათთვის, ვინც ქარაგმა ვერ გაიგო, განმარტავ. მთელი ეს ცხრები ერთი ქვეყანა და დაუშვებელი და მიუღებელი მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ პრეზიდენტის თქმით ქართული ოცნება რუსული ფულით ამორჩევლის მოსყიდვას ეწევა. ცხადია, პრეზიდენტს არაფერი უთქოს იმის შესახებ, თუ რა ხერხებით ცდილობს იმავე ცხრების კეთილგანწყობის მოპოვებას ნაციონალური მოძრაობა. ამის შესახებ ჩვენ შემდეგ რუბრიკაში. რომეთ ივნის თელასის კომერციული დირექტორის თანამდებობაზე ზურაბ არსოშვილი დაინიშნა. პრინციპში დიდი არც არაფერი. ბატონი არსოშვილი თანამდებობებს მიჩეული ადამიანია. სხვადასხვა დროს ფინანსური პოლიციის სამართლოს უფროსიც იყო, გვარდიის დეპარტამენტსაც ხელმძღვანელობდა, პარლამენტშიც მოხდა და ქართლის გუბერნატორადაც უმუშავია. თელაში კი ენერგეტიკის სამინისტროდან გადავიდა. ეს რას მის საჯარო კარიერას ეხება? არაოფიციალურად ბატონი ზურაბი ერთ-ერთი მათგანია, ვისაც ხალხურ ზეპირსიტყვიერებაში ზონდერს უწოდებენ და ვისი თავი დამსახურება ხელისუფლების წინაშე მოსახლეობის დაშინებასა და არჩევნების გაყალბებაში გამოიხატება. ერთი სიტყვით, ზურაბ არსოშვილი 100%-იანი ნაციონალია. და სწორედ აქ შემოდის თემა, რომელსაც პრეზიდენტი დელიკატურად ერთ ქვეყანას უწოდებს. სააქციო საზოგადოება თელასი ძირითადად რუსული კომპანიაა, რომლის აქციების 75%-ის ფლობელი რუსული სახელმწიფო კომპანია რაო ეესია. არის რაღაც ანტიკური იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობის თვალსაჩინო წარმომადგენელი რუსული სახელმწიფო კომპანიის კომერციულ დირექტორად, ანუ არსებითად ფინანსური ნაკადების მაკონტროლებელ თანამდებობაზე ინიშნება. სხვა სიტყვებით, თუ ვიტყვით, ნაციონალური მოძრაობის წევრი რუსეთის ხელისუფლებაზე მუშაობს. თუმცა არანაკლები მნიშვნელოვანია პროცესი, რომელიც არსოშვილის თელაში გადასვლის შემდეგ დაიწყო. როგორც მეცხრე არხმა აღმოაჩინა, თელასის წარმომადგენლები ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს საარჩევნო ხმების თანასწორად ელექტროდავალიანების ჩამოწერას პირდებიან. ბატონ ზურაბ, როგორ დაინიშნეთ რუსული კომპანიის მართვაში არსებული თელასის კომერციულ დირექტორად? ბატონ ზურაბ, შემიძლია ჩავთვალო, რომ რუსებთან მოლაპარაკების შედეგია ეს? ბატონ ზურაბ, პრეზიდენტის სიტყვებით, თუ ვიტყვით, სამწუხაროდ საქართველოში არსებობს გარკვეული ძალა, რომელიც ერთი ქვეყნის ფულით ამორჩეველთა ხმების ყიდვას ცდილობს. ვინც ქარაგმა ვერ გაიგო, მათთვის გავიმეორებ. ნაციონალური მოძრაობა ზურაბ არსოშვილის სახით რუსული ფულით თელასის გავლით მოსახლეობის მოსყიდვას ეწევა. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში ისევ ფინანსებზე ვისაუბრეთ, თუმცა ამჯერად ფულის სამშობლო ირანია, მიზანი კი საქართველოს პრეზიდენტის შვილად წოდებული ლაზიკა. ორ მთავარ საკითხს შორის, რომელიც ჩავიზღვისპირეთში ახალი ქალაქის მშენებლობას უკავშირდება, ეკოლოგია და ფინანსებია. ეკოლოგიური პრობლემები, როგორც აღმოჩნდა, საქართველოს ხელისუფლებას ნაკლებად ან სულაც არაწუხებს. ფინანსები სხვა საქმეა. ლაზიკას მშენებლობისთვის საჭირო ხარშთაღრიცხვა ჯერჯერობით არ არსებობს, თუმცა ცნობილია, რომ ქართული სახელმწიფო ბიუჯეტიდან საჭირო თანხის მხოლოდ 20%-ს გამოჰყოფს. დანარჩენი 80-ი, რამდენიც არ უნდა იყოს ეს თანხა, ინვესტორებზეა. როგორც აღმოჩნდა, პოტენციური ინვესტორები უკვე გამოჩნდნენ, ირანელი ბიზნესმენები. ირანელები ლაზიკას შენებლობაში მონაწილეობას მიიღებენ და სოლიდურ თანხებს ჩადებენ. ამის შესახებ ირან საქართველოს ბიზნესის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი მაჰმუდ დავარი გამოსემა ფაინანშიალთან საუბარში აცხადებს. მისი თქმით, ლაზიკას პროექტით ირანელი ინვესტორები მას შემდეგ დაინტერესდნენ, რაც გასულ წელს ირანთან უვიზო მიმოსვლა ამოქმედდა. მაჰმუდ დავარის განცხადებით,
გარდა ლაზიკის პროექტისა, ირანელები აჭარასა და თბილისში მიწების სასტუმროებისა და სახლების ყიდვათაც ინტერესდებიან. Идеяში ფული ფულია და ამხრივ ირანული ინვესტიცია არაფრით განსხვავდება ფრანგული, ბელგიური ან თუნდაც სამხრეთ კორეული ინვესტიციისგან. თუმცა მხოლოდ იდეაში. სინამდვილეში განსხვავება არსებობს. დღეისთვის ირანული კომპანიები სერიოზული საერთაშორისო სანქციების ობიექტია და მათი მოქმედებების ზარიალი საკმაოდ შეზღუდულია. ლაზიკა კი საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებით განსაკუთრებული საკონსტიტუციო სტატუსის მქონე ქალაქი იქნება, სადაც განსხვავებული სამართლებრივი სისტემა იმოქმედებს. შესაბამისად არსებობს გარკვეული რისკი, რომ ირანული კომპანიები საქართველოს გავლით შეესდებიან საერთაშორისო ბიზნესში ჩართვას. ამ საკითხზე გაფრთხილება საქართველომ არც თუ დიდი ხნის წინ ამერიკიდანაც მიიღო. ვაშინგტონში ატლანტიკურ საბჭოში გამოსვლისას ჯონ ბასმა განაცხადა, რომ კარგია, როცა თბილისი ირანელებს უვიზო რეჟიმის სარგებლობის შესაძლებლობას ამბობს, აძლევს, რათა ისინი ესტუმრონ საქართველოს და ნახონ, რა ხდება მეზობელ დემოკრატიულ სახელმწიფოში. თუმცა მისივე თქმით, ვაშინგტონს არ სურს, რომ თუნდაც უნებლიეთ საქართველო გახდეს ის ადგილი, სადაც საერთაშორისო სანქციების ქვეშ მყოფი ირანული კომპანიები ამ სანქციებისთვის თავის არიდებას შეძლებენ. საქართველო-ირანის ბოლოდროინდელი ურთიერთობები ამერიკაში დიდი ხანია გარკვეული უკმაყოფილების მიზეზია. სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიში, რომელიც საერთაშორისო ნარკოტრაფიკის საკითხებს ეხება, საქართველოს მიერ ირანისთვის სავიზო რეჟიმის გაუქმებას არალეგალური ნარკოტიკების ზრდას უკავშირებს. საქართველო თავისი გეოგრაფიული მდებარეობის გამო ნარკოტრაფიკის ერთ-ერთი უმსხვილესი კორიდორია, ხოლო ირანთან უვიზო რეჟიმის შემოღებით ნარკოტრაფიკისთვის მისი გამოყენება გამარტივდება. ამის შესახებ BBC ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაზე დაყრდნობით იუწყება. სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნის მიხედვით, სათანადო კონტროლის არსებობის შემთხვევაში ირანსა და საქართველოს შორის უვიზო რეჟიმი საქართველოზე გამავალ ნარკოტიკებს, ნარკოტრაფიკს მნიშვნელოვნად გაზდის. ავღანური ნარკოტიკების 40% ირანით გადის. ამ ნარკოტიკების კონტრაბანდა ირანის დასავლეთ საზღვარზე ჩრდილოეთ და სამხრეთ მიმართულებითაც მიმდინარეობს. საქართველოსა და ირანს შორის გამარტებული მიმოსვლა ნარკოტიკებით მოვაჭრეებს ახალი გზის გახსნის ტოლფასია, აღნიშნულია დასკვნაში. სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში ლაზიკა ცხადი მიზეზების გამო მოხსენებული არ არის. ნარკოტრაფიკის ცენტრალურ კვანძზე ჯერჯერობით ფოთის პორტი ითვლება. თუმცა ახლავე შეიძლება ვივარაუდოთ, რომ შავი ზღვის ნაპირზე ირანული ინვესტიციებით აშენებული ქალაქი ქართულ-ამერიკული ურთიერთობისთვის მაინც და მაინც დიდი სარგებლობის მომტანი არ იქნება. უცხოურ ფულზე საქართველოს ეკონომიკაში და არჩევნებში, მატრიცაში პოლიტოლოგი სოსო ცისკარიშვილი. დამოუშვებისა ბატონო სოსო, მადლობა მოგზაურობისთვის. მინდა დავიწყოთ ზურა ბარსოშვილის ეპიზოდიდან. საქართველოს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი, თან არც თუ ისე უსახელო ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში სხვადასხვა და მნიშვნელოვან თანამდებობაზე მუშაობდა, უესრად ხდება ფაქტობრივად რავი ეესის საქართველოს წარმომადგენლობის ერთ-ერთი ხელმძღვანელი. უკვე გამოიწვია ეჭვირო, შეიძლება იყოს საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება რუსეთის ხელისუფლებას გაურიგდა. საფუძვლიანია ეს ეჭვითო ეს ხოლმე. არ მაქვს პატივი პირადად ვიცნობდე ამ ადამიანს, მაგრამ მისი მიერ გავლილი გზა და დატოვებული კვალი გვაფიქრებინებს, რომ უპირველეს ყოვლისა ერთგულება ხელისუფლების გახლავთის ნიშანი, სადაც გადაისროლება ხოლმე ესა თუ ის ადამიანი ამ თვისების არსებობის გამო. ახლა ის არის საქართველოს ხელისუფლების ერთგული, მართალი პარტიის ერთგული, ამაზე ორი აზრი არ არის. ამის მოხვედრა თელაში, აი ეს არის აქ საქართველო. იქ დაინიშნა თელასი. ისიც ცოტა რამოდენიმე დღით უფრო ადრე განვითარებულ მოვლენებთან მიმართებაში, უფრო ჯამჯამი ხსიერებაში, როდესაც მოულოდნელად გაიყიდა მადნეული და კვარცელი და იყიდა სხვა რუსულმა კომპანიამ. რა ტიპის ფინანსური ოპერაციები სრულდება ამ დროს? ფორმალურად საქართველოში დაფუძნებული ორგანიზაცია იყო მართველი ამ რუსული კაპიტალისა, რაც იყო მადნეულში და კვარცეთში და გაიყიდა რა, ესე იგი ამ კომპანიამ მიიღო შემოსავალი გაყიდვით, ხო? კი ბატონო. ამის შემდეგ 20% ამ თანხის, როგორც საშემოსავლო გადასახადი, მიდის ბიუჯეტში. ეს უზარმაზარი თანხა და მარტო მადნეული შემთხვევაში ეს გახლავთ 24 მილიონი ლარი. კი ბატონო. რატომ არ უნდა გაიყიდოს თქვა ასეთი მარგალიტი, რასაც ქვია თელასი? რა საკვირველია ეს რუსულ კომპანიაზე? პირველი, ვინც ჩამოვრზანდა საქართველოში ამ თელასის მეპატრონის გადაწყვეტილებით, გახლდათ ეელასის დირექტორი. ანუ ერევანშიც არის თავისი
ლასი და ელასი უკაცრავად და ამიტომ ორივე ესე იგი დედაქალაქში სომხეთის და საქართველოსი ერთი და იგივე ადამიანი ახორციელებდა ხელმძღვანელობას პირველი რაც მან გააკეთა უბრალოდ ყოვლისა ძალიან ბევრი ადამიანი გაუშვა სამსახურიდან და რაც მან მოახერხა 64 კვირაში თელასი აქცია წამგებიან კომპანიად. ასეთი რამ შემთხვევით არ ხდება. თელას არასოდეს გაჭირვებია ისე, რომ ყოფილიყო წაგებაზე მომუშავე. მით უმეტეს მას შემდეგ, როცა დავრწმუნდით 2008 წლის აგვისტოში, რომ მხოლოდ რუსეთის კაპიტალით არსებული ინვესტიციები არიან უსაფრთხო ვითარებაში საქართველოში. გახსოვთ მაშინ დაიბომბა არაბების საკუთრება ფუტისპორტი, დაიბომბა გერმანელების საკუთრება კასპის ცემენტის ქარხანა, არც ერთი მავთული არ გაწყვეტილა, რომელიც დაჯიმული აქვს თელას. ისევე როგორც სხვა ენერგო ინფრასტრუქტურის არც ერთი ობიექტი არ დაზიანებულა. ეს ძალიან კაფიო და ცალსახაგზავნელი იყო კრებლისგან მთელი მსოფლიოსთვის, რომ საქართველოში ინვესტიცია შეიძლება არსებობდეს და ვითარდებოდეს მხოლოდ რუსული წარმოშობის. და ასეც არის პრაქტიკულად შეიძლება. მით უმეტეს მაშინ როცა ეს კაპიტალი სახელმწიფოსი გახლავთ, რუსული სახელმწიფო კაპიტალია პრაქტიკულად მეპატრონე იმ საკუთრებისა, რაც ადრე იყო ქართული სახელმწიფო. აი ზუსტად ამაშია საქმე. როდესაც ზურაბ არსუშვილი დაინიშნა თანამდებობაზე, სულ 10 დღის ამბავია, ხო? ეს 10 დღე აღინიშნა იმით, რომ თელასის წარმომადგენლები საქართველოს მოსახლეობის, ნუ თბილისის მოსახლეობის ამ შემთხვევაში თავაზობენ მათი ძველი დავალიანებების ჩამოწერას იმის სანაცვლოდ, რომ ისინი არჩევნებში ხმას მისცემენ ნაციონალურ მოძრაობას. ანუ არის თუ არა ეს რუსული ფულით ქართული ამორჩეულის მოსკილო ამ შემთხვევაში? რუსული ფულის მიმართ დიდი სიმპათიები არაერთხელ გამოუხატია ჩვენ ხელისუფლებას და პრაქტიკულად მისი იმედით არსებობენ დღესაც. მაგრამ ის რომ საქართველოში ქართველი ადამიანების მიერ დაგროვილი ნაგვის გატანის ფულიც რუსულ კომპანიას ჩაერიცხოს, ასეთი რამე ბუნებაში ძალიან ძნელი წარმოსადგენი იყო. ეხლა თუ დააკვირდებით ირგვლივ თქვენ ნაცნობებს, საუბარი უფრო ნაგვის გადასახადზეა მეტი ვიდრე დენის გადასახადზე. ის უფრო იმას შეჩეულნი ვიყავით და ნუ მართლა მოвихმართ, მაგრამ ეს პარადოქსები დაგვიგროვებია. არაფერი გვიჭამია იმდენი რომ ამდენის გადაგვეყარა, ხო? ესე იგი, იქ უკვე არის პრაქტიკულად ისეთი ვითარება, როცა ქართულ და რუსულ ფულს ერთმანეთის გარღარ გაარკვევ და უზარმაზარ შემოსავალს პრაქტიკულად აძლევ თელას. სინამდვილეში ეს არის ფანდი რეალურად გაძვირებისა ელექტროენერგიის. და ისეც გასაკვირია უკვე მოგება გახლავთ იმავე თელასის. 25% თელასისა ეკუთნის ჩვენ სახელმწიფოს და როდესაც გაიყიდება ეს, გასაკვირია დაბალ ფასში ალბათ, იმიტომ რომ ესე იგი მაღალ ფასში გაყიდვა და ყიდვას არ მოისურვებს სხვა რუსული კომპანია. ამიტომ ნელ-ნელა შესაძლებელია დაიწყოს გაკოტრების პროცესი ამ კომპანიის და შემდგომ ის 25%-ის რო შემოიტანონ თავისთვის ბიუჯეტში, გასაკვირია უზარმაზარი შემოსავალი იქნება, ხოლო ბიუჯეტიდან რომელ ჯიბეში მიდის და რა მოცულობით და რა ხერხებით, ეს აინტერესებს თქვათ რამოდენიმე ესეთ ჩაკირიკიტებულ თქვათ ჟურნალისტს, მაგრამ არამც და არამც კონტროლის პალატას. მოდი ინვესტიციებზე თუ ვისაუბრებთ, საქართველოს ხელისუფლებას აქვს ძალიან კაფიო პოზიცია. რუსული ფული ზუსტად ისეთივე ფულია როგორც სხვა ფული და თუ კი რუსებს უნდათ ჩვენი რაღაცის ყიდვა პრივატიზაციის პროცესში მონაწილეობა, დაი მათ მიიღონ მონაწილეობა და იყიდონ ის ის ყიდვა სურთ. არავითარ საფრთხეს ეს არ წარმოადგენს. თქვენ პრაქტიკულად ეს დაადასტურებთ, რომ რუსეთის ინვესტიციები უფრო დაცულია საქართველოში ვიდრე სხვა ქვეყნის. სწორი მიდგომაა ეს, რომ ერთის მხრივ გვაქვს რიტორიკა, რომ რუსეთიდან შემოსული ფული, რუსული ფულით მოსყიდული ადამიანები, რუსეთი, მეორეს მხრივ აკეთა მხარეს რეალურად მართლაც ყველაფერი რუსეთზეა გაყიდული თუ გადავხედავთ. ინტერესია საქმე, ხო? კაპიტალი ეროვნულობით ნამდვილად არ განისაზღვრება, თუ ის არის კერძო კაპიტალი. ხოლო რუსული კაპიტალის წარმოშობა არ არის ერთგვაროვანი.
სახელმწიფო კაპიტალს აკონტროლებს პრაქტიკულად ისევის სახელისუფლებო ვერტიკალი და ალბათ ერთ-ერთი მიზეზიც იმისა, რომ საერთოდ ახლა სასაცილო მდგომარეობაში ჩაიგდო რუსეთმა თავი და სირიის მიმართ კრიტიკულ ფრაზასაც ვერ ამბობს იმის, რომ უზარმაზარი ფინანსური ინტერესები აქვს და ამის შემდეგ უკვე პოლიტიკური სირიასთან მიმართებაში. ჩვენთვის პრაქტიკულად სულ ერთი უნდა იყოს ყოველივე ეს თვითონ მდგრადი გონივრული გადაწყვეტილების უნარის მქონე ხელისუფლება რო ყავდეს. ხიფათი უპირველეს ყოვლისა ჩვენ საკუთარ ხელისუფლებაშია და არა იმაში ფული ირანული წარმოშობის არის თუ რუსულის. როდესაც ფასეულობათა სკალაზე ადამიანი როგორც ასეთი აღარ არსებობს, ნაცვლად იმისა რომ ის პირველი ყოფილიყო უნდა ყველა ცივილიზებული წარმოდგენით და ფული გახდა უპირველესი საფიქრალი და სადარდებელი ჩვენი ხელისუფლების, თან არა მხოლოდ ბიუჯეტზეა ცხადია საუბარი, ძალიან ძნელია რომ დავარწმუნოთ ინვესტორები იმაში, რომ ჩვენთან არის მართლა უაზრესი ეკონომიკური საქმიანობის. ამიტომ წარმოშობა ფულის გახდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისა, რადგან წესიერი პატიოსანი გზით მოპოვებული თანხები ძალიან ესეთი თბილ ატმოსფეროში ყავს მოთავსებული მის მეპატრონეს. ასეთი რისკი მხოლოდ ავანტიურისტული კაპიტალის მაჩვენებელია. სწორედ ეს არის თავად რუსული თუნდაც სახელმწიფო კაპიტალის მახასიათებელი, რომ ის ავანტიურისტულია თავისი ბუნებით, როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური კუთხით, მოგხსენებათ, რომ ლიბერალური ესე იგი ესეთი სტრუქტურების შექმნა უნდა თითქოს, რომელიც აღადგენს სწორედ აი ამ იმპერიას. ირანულ ფულზეც მინდა კითხოთ, ამ შემთხვევაში ისე დავუბრუნდით ერთადერთს, რომ ფული ფულია, კაპიტალი კაპიტალია და ნებისმიერ შემოგვიდება კარგია, მაგრამ ამ შემთხვევაში არის სერიოზული პრობლემები, გაფრთხილებაც კი მივიღეთ ამასთან დაკავშირებით, რომ ირანში ძალიან ბევრ კომპანიას აქვს დაკისრებული რაღაც გარკვეული ჯარიმები ტიპიანი, რა ქვია. თავისთავად ისინი ცდილობენ რაღაც გზის პოვნას. ლაზიკა, მით უმეტეს არის საუბარი ამ ნარკოტრანზიტზე საქართველოს გავლით ირანიდან. ეს ყველაფერი რაღაც უცებ ერთ ჯაჭვად იკვრება თითქოს წარმოდგენაში, ხო, სანქციებისთვის თავის არიდების მცდელობა, ნარკოტრაფიკის გაჭრა, ახალი ქალაქი, რომელშიც მოქმედებს განსხვავებული საგადასახადო წესები, ცალკე კონსტიტუცია აქვს პრაქტიკულად იმ ქალაქს, რაც მე თავისუფლებას აძლევს სწორედ იმ ქალაქში ინვესტირებულ. ახლა საუბარი ირანულ კაპიტალზე მოგწონს ეს თუ არ მოგწონს, ცდება ეკონომიკის ფარგლებს და საკმაოდ მკაფიო პოლიტიკური შეფასებების აუცილებლობას ითხოვს. ირანი ცხადია ერთ-ერთი უძლავრესი ქვეყანა ჩვენი რეგიონის და სამწუხარო და იმ უკანასკნელი წლების სამეზობლო პოლიტიკა ჩვენი ქვეყნის, რომელიც არსად ქაღალდზე არ არის ჩამოყალიბებული, ისევე როგორც რუსეთს არ აქვს ეს სამეზობლო პოლიტიკა ქაღალდზე გადატანილი. ვიცით, ევროპის სამეზობლო პოლიტიკა, ჩართულები ვართ მასში, რაღაც მიღწევებს მივაღწიეთ, მაგრამ რა გვაქვს ჩვენ თავად განსაზღვრული? მე შემიძლია მხოლოდ დაკვირვების შედეგად მიღებული შეფასებები გამოვთქვა, რომ ადრე, იგივე ვთქვათ, სამხრეთ კავკასიის რეგიონში არსებული კონფლიქტების გამო ჩვენი დამოკიდებულება სომხეთსა და აზერბაიჯანთან იყო მხოლოდ კაცრი აქტიური ნეიტრალიტეტი. და ეს მუშაობდა ბოლოს-ბოლოს ორივე მეზობელი ქვეყნისგან აღიარებული იყო ეს სტატუსი. რატომღაც ვარდების რევოლუციის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ გადავსულიყავით დაბალანსების პოლიტიკაზე. და ძალიან პრიმიტიულად ხან ერთს ვასიამოვნებთ, ხან მეორეს. და გვავიწყდება, რომ პირველ შემთხვევაში ერთია უკმაყოფილო, მეორე შემთხვევაში მეორე. უკმაყოფილება უფრო დიდხანს შევა ადამიანს ბუნებაში და აღმოჩნდა, რომ ორივე უკვე ალმაცერად ვიყურებს ერთის და მეორეც. ახლა ირანის შემთხვევა არის ცოტა უფრო ჩემის აზრით შორს ჭურეტელი პერსპექტივის გამოხატვა, რადგან არჩევნების თემა იმდენად სენსიტიური ან გზნობიარია ჩვენი ხელისუფლებისთვის, რომ სურთეს თუ არ სურთ, მაინც განიხილება დამარცხების საფრთხე ამ არჩევნებში.
ამიტომ რასაკვირველია, ბრალეულობა იქნება რა ხელისუფლების ამ შემთხვევაში და არა ხალხის, რომელიც მათი აზრით დაშინებული უნდა იყოს მაინც ამ დროისთვის, არამედ მათი დასავლელი პარტნიორების, რომლებიც ისე აღარ უჭერენ მხარს ამ ხელისუფლებას, როგორც ადრე. და არ გამორიცხავს სწორედ გარკვეული პოლიტიკური სპეკულაციების შანტაჟია. Ну, ხო, შეიძლება ავრიდებოდი ამ სიტყვას, მაგრამ სწორედ ამის მიმანიშნებელია ჯერ მოულოდნელი სავიზო სივრცის გახსნა, მაშინ როდესაც სწორედ მიმდინარეობდა ძიებანი რა მარშრუტით დადის წინ და უკან, ეს ბირთული არაღის შესაქმნელი ელემენტები თეგერანსა და მოსკოვს შორის. და რატომღაც ხან თბილისი სასტუმროში იჭერდნენ ამ გადამტან ადამიანებს და ისიც ვერ ქონდათ გარკვეული ეს სომხეთიდან მიდიოდა რუსეთში თუ რუსეთიდან მოდიოდა სომხეთში ირანის მისამართით და ასეთი ბევრი საკითხია. თუნდაც ის რომ რატომღაც ჩამოერთვა ეს ატომური საფრთხის შემსწავლელი ესე იგი ინსტიტუტის თანამშრომლებს და ამ სისტემას თვითონ ეს უფლება და გადაეცა შინაგან საქმეთა სამინისტროს მთლიანად კონტროლი ამ რადიაციულ მდგომარეობაზე და რა ვიცი ნდობა ბევრად ნაკლებია ქართული პოლიციის და რა ვითარება რადიოცეული ფონისა საქართველოში შეიძლება მიდღემში ვერ გავიგოთ იმ სისტემიდან რომლისგანაც ვერ ვიგებთ ქუჩაში ნაცემი და დაჭრილი ადამიანი, რომელიც სამოტოფოშია გადაყვანილი და რა მდგომარეობაშია ის პატიმრებზე რა არაფერი თქვა. ამიტომ ეს დამოკიდებულება ირანთან შეიძლება ძალიან ნეგატიურად განვითარდეს, თუ საბოლოოდ აღმოჩნდება, რომ ირანთან დათბობა სიტუაციის არის მხოლოდ დროებითი პოლიტიკური გრიმასა ჩვენი ხელისუფლების. ირანის სოლიდური ქვეყანაა და რასაკვირველია ირანთან შედარებით ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხანს ვიკეკლუცოთ საკუთარი მაღალი დემოკრატიული მიღწევებით. მარტო შარშანი 400-მდე ადამიანია სიკვდილით დასჯილი და თუმცა ჩვენთან ლამის იგივე ციფრია ბევრად ნაკლებ ადამიანთან მიმართებაში ჩვენს პრეზიდენციალურ სისტემაში ბოლო წლებში, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ თუ ჩვენ ხელისუფლებას დაემუქრება საფრთხე არჩევნების წაგების, ის რასაკვირველია მზად არის გააყალბოს უსაშველოდ, მაგრამ გაყალბების შემდეგ დაკარგოს ნდობა. ამიტომ ის მზად არის უბრალოდ ამზადებს საკუთარ თავს, შეიძლება სულაც არ უნდა და მოსწონს, მაგრამ იზოლებული იქნება, რომ დაივიწყოს ვაშინგტონის და ბრიუსელის მისამართები და გაიხედ გამოიხედოს მოსკოვისკენ და თეგერანისკენ. ამაზე წაბულს არის, ოღონდ იყოს იმავე სავარძელში, რომელიც დღესაც არის. ძალიან დიდი მადლობა. პოლიტოლოგი სოსო სისკარიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში პარლამენტის დღევანდელ სტუმაზე მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ. მატრიცაში პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე ლევან ვეფხვაძე. რეკლამის შემდეგ. საქართველოს პარლამენტმა დღეს პირველი მოსმენით მიიღო საარჩევნო კოდექსში ცვლილებები, რომლებიც საკაბელო ოპერატორებს არჩევნებამდე 60-დღიან პერიოდში საერთო მაუწყებლის ტრანზიტს, ეგრეთ წოდებულ must carry-ს ავალდებულებს. კანონის მოქმედების ვადა დღევანდელი საპარლამენტო განხილვის მთავარ თემად იქცა. ოპოზიცია და კამპანია ეშენგეხებოსში შემავალი ორგანიზაციები ვადის სულ ცოტა არჩევნების შედეგების შეჯამების დღემდე გახანგრძლივებას მოითხოვენ. მატრიცაში პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე ლევან ვეფხვაძე. ნაო სამშვიდობოს მადლობა მოგზანებისთვის. სანა პარლამენტის საკითხებს განვიხილოთ. ერთი დეტალი მაინტერესებს დღეს ვცდილობთ ამის გარკვევას. ზურაბ არსუშვილის საკითხი გეცოდინებათ ალბათ. თელასში და თელასში დაინიშნა. გავრცელდება რაღაც შეფასებები, ესე ვთქვათ, რომ ეს არის გარიგება ხელისუფლებასა და რუსეთის სახელმწიფოს შორის. შეიძლება ეს თუ ვარიანტი რა დაუშვა? მე კითხეთ, თვითონ ინფორმაცია ოფიციალური რაც გაკეთა იმაზე შორს, ასე თქვა, მე ინფორმაცია ამ შესახებ არ მაქვს. ამ შემთხვევაში ალბათ რა ტიპის გარიგება ვერ მიხვდი, მაგრამ ფაქტია, რომ თვითონ თელას მიმართ ინტერესი ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის ლიდერმა გამოთქვა. ეს ნიშნავს იმას, რომ თავად რუს რავე ეს უარსებნება ივანიშვილის მოლაპარაკებებზე და ამათ დაუნიშნა კონკრეტული კაცი, თუ ეს დანიშნა მოხდა იმის, არ ვიცი, მისთან შეთანხმებით, მაგრამ იმისა დემონსტრაციოთ, რომ გაყიდვის მიუხედავად აქ ჩვენა ვართ ამ სახლში, ასე თქვა, დირექტორები რუსული გამოთქმა რომ ამიღოთ, ამ ორიდან ერთია.
ამორიდან ერთია. უბრალოდ მაღალი ალბათობით ალბათ უფრო პირველი, იმიტომ რომ პირველი რომელი იყო? პირველი იყო, თქვა, უარი ივანიშვილის გაყიდვაზე და ეს ხელისუფლებასთან თანამშრომლობთ. ალბათ ხელისუფლებასთან თანამშრომლობთ. კარგი, დავბრუნდეთ პუტი მასტკერის, რომელიც ჩვენი თავი ამოცანაა. მე ეცითხმა პირველ მოსმენას. არა, მე საერთოდ არ მივიღე მონაწილეობა კენჩრაში და მე გეტყვი რატომ, იმიტომ რომ ერთის მხრივ ორი დილემური საკითხია. ერთის მხრივ საკითხი ეხება იმას, რომ თუნდაც 60 დღე იგივე ეს არხი მოუწებლობდეს და რეგიონებში გადიოდეს, მარტო ამ არხზეც არ არის საუბარი, არის კავკასია, რომელსაც რეგიონებში არ გასულა და ეხლა ეძლევა შანსი გასვლის, მაესტრო, რომელიც თავის დროზე ამოაგდეს საკაბელოებმა და თუნდაც 60 დღე მივცეთ თუ არა ეს შანსი და ბევრი საინტერესო ნორმა გამოჩნდა, მათ შორის მასტოფერის ჩაიდო, ანუ ისეთი ნორმები, რომელიც უკავშირდება უფრო მეტ პლურალიზმს, მედია პლურალიზმს რეგიონებში, მაგრამ მეორეს მხრივ არის გარკვეული საფრთხე, რადგან ჩვენ საუბრობდით, იმიტომ რომ ხელისუფლება დღეს გვეუბნება, პირდაპირ დღეს ქია წავიდა საუბარი ამაზე, მანამდე აი მინიშნებებით იყო საუბარი, დღეს პირდაპირ წავიდა. ვიცი რა, თქვენ არჩენების დღეს და არჩენების მერე პირდაპირ მოუწოდებთ ხალხს არეულობისკენ და ამიტომ ჩვენ ამას გავაჩერებთ. მე ვიცი რა არის, ზოგადად მოწოდება მედიაში, მედიის ბალანსი, ეს ჩემთვის ძალიან მტკივნეული და სენსიტიური თემაა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, მე იმ არასამთავრობო ორგანიზაციებშიც მიმუშავია, რომელიც ამ თემაზე მუშაობა და პროფესიულ სტანდარტებზე, ტელევიზიაშიც მიმუშავია, ანუ დაახლოებით ვიცი ეს რა არის, მაგრამ მეორეს მხრივ მე დღეს ვხსნით ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ როცა აწონდაწონით ხალხო, იმაზე იფიქრეთ, რომ თავისთავად ის, რომ კონკრეტული ადამიანები ინფორმაციას იღებენ ერთი კონკრეტული წყაროდან და ამ წყაროს შენ უთიშავ, შეიძლება იმ ადამიანებში უფრო მეტი პროტესტი გამოიწვიოს. ამას თავი დავანებო. ვიდრე და ანუ თავი რა არის? რატომ უნდა მოხდეს, ლევარ, მოწოდება გამოსვლისკენ, თუ კი არჩევნები ჩატარდება ისე, როგორც უნდა ჩატარდეს, სამართლიანად და წესიერად? ეს ალბათ ჯობია. ვის ჭირდება? ალბათ ჯობია. რაღაც ლოგიკურად შევაფასო. ხო, კი ბატონო, ამაზე ვიმსჯელოთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მე რაც არ მომწონს, პირდაპირ გეტყვით, რაც არ მომწონს, აბსოლუტურად გულწრფელად. მე არ მომწონს, რომ ხელისუფლებაც და მეორე პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ეს ორი ძალა ემზადება იგივე აი ამ დღევანდელი გადაწყვეტილება, იგივე მანამდე ჯაჭვი მთელი პროცესებით ემზადება არ არჩევნების, არამედ არჩევნების მეორე დღისთვის. და ეს მე გეტყვით ივანიშვილი როგორ ემზადება არჩევნების და სად რატო შეაგდო საკუთარი თავი ბატონმა ბიძინამ ჩიხში, ეგრეთ წოდებულ ჩიხში, აღიხსნით, იმიტომ რომ როცა ის ამბობს, რომ 2-13 მე რეაცია 3-4 და ის არ ამბობს, რომ მე მინდა, რომ გავიმარო, ის ამბობს, რომ ეს იქნება ხალხო, რა პირობა, როცა ვერ შესრულდება მეორე დღეს რაღაცა ახსნა უნდა იყოს და მეორე მხრივ ხელისუფლება, რომელიც ასევე თავის მხრივ რაღაცებს ემზადება, თავის მხრივ აი ამ საკონსტიტუციო უმრავლესობის როგორც ჩანს ისინი გეგმავენ რომ შეინარჩუნონ და ბუნებრივია აი ამ სიტუაციაში რაღაცა რთული ვითარება ექნება. მე სიმართლე გითხრათ, ყველაზე მეტად რაც არ მომწონს ამ ისტორიაში არის არა ის ჩვენ სად ვიქნებით, ქრისტიან დემოკრატები პარლამენტში ვიქნებით, მე საერთოდ არ მომწონს ის რომ ზოგადად ამ ქვეყანაში რა სიტუაცია იქნება ხვალდაზე, შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს, იმიტომ რომ რადიკალიზაცია და დაძაბულობა ერთი ნაბიჯი უკვე არის უკვე სამოქალაქო დაპირისპირებამდე და ამიტომ ბუნებრივია ხელისუფლებაზე არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობის უმრავლეს, ასე ვთქვათ, რო ავიღოთ 100%-იანი წილდან 60-70% არის ხელისუფლებაზე და დანარჩენი დაწელდება დანარჩენ მოთამაშეებზე. ამ კუთხით ამას ვამბობ, რომ შენზე არის 60-70% ხელისუფლებაზე და მოდი შენ გააკეთებ იმას, რომ არც არავინ არ მოუწოდეს, არც არავის გაუჩნდეს აზრად ქუჩაში გამოსვლა თეორიულად, თუ კი შენ გეგმავ გამარჯვებას, მაგრამ ამ პროცენტების გამოცხადებას და ინფორმაციის გაწყვეტას არ მოხვეს ქუჩაში გამოსვლა. და იგივე შეიძლება მეორე კუთხით დავთვალოთ, რომ თუ კი შენ გეგმავ იმას, რომ თუ კი შენ წააგებ არჩენებს და მე რაღაცას აპირებ და ამიტომ თიშავ, ეს კიდე ხო უარეს და უარეს, ხო? და ამას თავისთავად მოყვება, თავისთავად მოყვება ის, რაც შეიძლება მოხდეს. არა, ძალიან საინტერესოა თვითონ ხელისუფლების დამოკიდებულება, კანონი წვლილება, რომელსაც ახლა იღებენ მასკერისთან დაკავშირებით. ის არ ამბობს, რომ ორი თვის მერე სავალდებულოა გაითიშოს. საუბარია, რომ სავალდებულოა ორი თვე ჩაირთოს. საიდან ასეთი რწმენა, რომ გაითიშება? არა, ხელისუფლებაში. ანუ პირდაპირ აღიარებს პრაქტიკულად, რომ ის აკონტროლებს ყველა ამ საკაბელო ოპერატორს და კეტავს სივრცეს. აღიარებს თუ არა? ამ კანონის შემოღებაც კი ნიშნავს იმას, რომ ისინი აღიარებენ აქამდე ხელმისაწვდომობა ალტერნატიული ინფორმაციის მიმართ არ არსებობდა.
და ამასთანაც ვიყავით ერთად. არა, არ არსებობდა სხვა არის ლევან. ფაქტობრივად აღიარებელი. ხო, თვითონ ბლოკი. ჩვენ ზუსტად ვიცით რომ თუ ყანოში ჩავწერთ რომ არჩევნების წინააღმდეგ უნდა გამოერთოს, გამოირთვება კიდევ. და დაახლოებით რა იყო იცი რომ ასეთი მსგავსი პრეზიდენტი თავისთავად მე გეტყვით რომ მასქერი, მასტოფერი საზოგადოებრივი მოწყობოს რო 2008 წელს ჩვენი გრიზა დემოკრატების ინიციატივით ჩაუდეთ დებატები და ამ შემდეგ ეს მე არ მომწონს, იმიტომ რომ ეს არის კერძო ბიზნესის ჩარევა. არც ის მომწონს რომ საზოგადოებრივი მოწყობის სარედაქციო პოლიტიკაში მასში ჩავერთეთ და უთხარით რომ აიცი რა კვირა შეთხელ მაინც გააკეთეს დებატები და კანონში ჩაუწერეთ, იმ დროს პირდაპირ ჩარევა იყო არ ვერგო და არც ეს მომწონს, როცა ვავალდებულებთ ორივე მხარეს რომ შენ გინდა თუ არა უნდა მიაწოდო და შენ გინდა თუ არა უნდა გადასცინ, იმ დროს ბიზნესია და თვითონ აირჩიოს პარტნიორები, მაგრამ მეორის მხრივ, როცა ვხედავთ, რომ ეს არის გამოსავალი იქიდან, იმ ჩაკეტილი წრიდან, როცა ხელისუფლებას ყავს გაფრთხილებული საკაბელოები, ისე როგორც თავის დროზე იყო, თუ გახსოვთ 2008 წლის არჩევნების მერე, ყველა დირიტად მოუწებელზე უცებ გაქრეს თოქშოვები. დაახლოებით იგივეა. ერთ დღეში. ერთ დღეში უცებ ყველამ გააჩერა. მათ შორის საზოგადოებრივი მოუწებელი, მაშინ როცა საზოგადოებრივი მოუწებელი ისედაც არციდან გამომდინარე ევალებოდა პოლიტიკური პრობლემის ფუნქცია ეს, რომ გარკვეული პრობლემა ბაზარზე, ანუ ამორჩეველს, მაყურებელს მიაწოდოს ის, რაც შეიძლება სხვა კომერციული მოტივებით არ გააკეთოს, თქვას რომ ეს წამგებიანია და არა, თუმცა პოლიტიკური დებატები არ არის წამგებიანი არ არის, მაგრამ მაინც დაუშვათ წამგებიანია. შენ მაინც გევალებ ეს გააკეთო, იმიტომ რომ ეს არის მომეტებული საჯარო ინტერესის მქონე თოქშოუ, რომლის სადაც მოსახლეობა საინტერესებს, რას თავაზობს ეს ხალხი, ხელისუფლება, სხვა პარტიები, რა განსხვავება მათ შორის, რა არის საერთო, რა პროგრამები, ეს ხო უნდა იყოს საზოგადოებრივი მოწყობის ფუნქცია. იგივე არის ეხლაც. ეხლა პრობლემა იყო ის, რომ რეალურად თბილისის გარკვეული ნაწილი იყო დაფარული, თავშეთ კავკასია ფარავდა სრულად, იმიტომ რომ მიწისზედა და ჩვეულებრივი ელექტროსადგურები ხდებოდა. მაესტროს პრობლემა ქონდა, იმიტომ რომ კაბელიზაცია ეგრეთ წოდებული თბილისში არ აღემატება 60-65%-ს და ეს პრობლემა იყო მაესტროსთვის, იმიტომ რომ წვდომადობა ანუ ყველას ვისაც უნდა თბილისშიც კი ვერ უყურებდა. და აქედან გამომდინარე, საერთოდ მე-9 არზე აღარ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ მე-9 არს და თუმცა არის მეორე მომენტი, რომ გარკვეული ფენა, რომელსაც ეგრეთ წოდებული შედარებით სოციალურად ძლიერი ოჯახები ჰქვია, იგივე რეგიონებში, ან თბილისში, მათ ეგრეთ წოდებული ოჯახები იყიდეს და აი ამ თქვენი მაუწყებლობის რეტრანსლაცია სატელიდან მათ შეუძლიათ ეს მიიღონ. თუმცა ძირითადი ნაწილი, ხო, ძირითადი ნაწილი ეს თვითონ ვინც იყიდა, ხო. და ძირითადი ნაწილი მათ ასე ვთქვათ, ადამიანებს, რომელსაც არ ქონა საშუალება ეყიდა ეს თემში, ბუნებრივია ის ეგრეთ წოდებული ამ სარელეო ხაზებით იღებს სიგნალს და ამ სიგნალით ბუნებრივია რომ მიწოდება შეზღუდვა. თქვენ რამდენჯერ მეთქვით რომ არის წინაპირობა იმისა რომ საერთოდ არჩევნებამდე ვერც კი მივიდეთ. არა, მე მგონი არჩევნებამდე პრობლემა არ იქნება, უფრო არჩევნებამდე. მე ხედავ ეს ლეო, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს რა. ამ შემთხვევაში ალბათ მიკერძოებაში არ ჩამეთვლება, თუ ვიტყვი რომ ქართული ოცნება დადის რეგიონებში მართავს შეხვედრებს და არის აშკარად მცდელობა რომ ხელი შეუშალოს. იგივე მერევის ინციდენტი რო ავიღოთ, იგივე დღეს იყო ანალოგიური დირფში მოხდა. საერთოდ არ მიუშვეს იქ ქართული ოცნების წარმომადგენლები, მოგროვდა რაღაცა ჯგუფი სოფლის ცენტრალურ მოედანზე, რომლებშიც ახლა ხალხმა ამოიცნო, რომ ისინი არიან გამგეობის თანამშრომლები, არიან იქ პოლიციის თანამშრომლები, ასე შემდეგ. და ბაქრაძის ძალიან საინტერესო ფრაზა. ცხადია ხალხს გაუჩნდებოდა მათი ცემის სურვილი. ანუ პრაქტიკულად აკანონებს გარკვეულწილად პარლამენტი, თუ ცხადია ხალხს გაუჩნდება, ესე იგი ეს ბუნებრივი სურვილია, რომ ვიღაცას ცემის სურვილი გაუჩნდება. თავისთავად ის რომ უწყებაჩორის კომისიამ გუშინ მიმართა ძალოვანებს, რომ მსგავსი პრევენცია მოხდეს და იყოს ყველა ძალოვანი სტრუქტურა გაფრთხილებული, რომ მსგავსი რო ძალოვანებმა შეინარჩუნონ ასე ვთქვათ ნეიტრალიტეტი, გარკვეული ოპტიმიზმის საფუძველს იძლეოდა, მაგრამ ახლა დღეს ამაზე მიმართვაც არ უნდა ჭირდებოდეს. ხადია, იმიტომ რომ იქ სპეციალური დაპირისპირება ნიშნავს, რომ პოლიცია უნდა ჩადგეს შუაში და არ არის ის კანონი ამას განსაზღვრავს, მე მგონი აღარ არ ჭირდება თალკი თქმა, რომ ეს არ მოიწევს. მით უმეტეს არასწორია ის, რაც დღეს მე პირად არ მომისმენია, თუ ეგრე ძალიან დიდი შეცდომა პარლამენტის თავმჯდომარეს, იმიტომ რომ შემთხვევაში პარლამენტის თავმჯდომარე არა, ეს არის დღევანდელი განცხადება, ეს მერეთის მერეთის, ხო, არ მინახია სამწუხაროდ და იმიტომ რომ ჩვენ ალბათ პარლამენტში ამაზე გვექნებოდა საუბარი. ძალიან არასწორია, იმიტომ რომ პარლამენტის თავმჯდომარე მაინც მეტნაკლებად უნდა ცდილობდეს პოლიტიკური პროცესში მუშაოს, გარკვეული ითამაშოს ეგრეთ წოდებული აი მედიატორის ფუნქციაც კი, სადაც არის ნორმა, იმიტომ რომ პარლამენტი უმთავრესად არის ხოლმე პოლიტიკური ცენტრი და იცით წინა პარლამენტის დროსაც იგივე ბურჟანაზე ხდებოდა ძირითადი სუბიექტების შეკრება. ახლა მეორე საკითხია როგორ დამთავრდა, მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარე ესე ღიად
არადეკვატურ განცხადებას აკეთებს, იქ უკვე ის კარგავს ამ უმთავრეს ფუნქციას, რაც უნდა ქონდეს პარლამენტის თავმჯდომარეს. მითუმეტეს თუ გაქვს შენ პრეტენზია იმაზე, რომ ხვალდაზე კიდე გახდე ამ პარლამენტის თავმჯდომარე, და ეხლა მითუმეტეს დღეს, ხო, არა, მითუმეტ არა, წევრი კი შეიძლება გამოხვიდე რაღაცები ლაპარაკო, მაგრამ ხვალ თუ შენ გაქვს ამბიცია იყო პარლამენტის თავმჯდომარე ისევ, და ხვალ ბუნებრივია, ხვალელი პარლამენტი გაცილებით პლურალისტური და განსხვავებული იქნება ვიდრე დღევანდელი. რაოდენობრივითაც, ანუ ოპოზიციის წარმოდგა და ბუნებრივია, ის ადამიანი, ვისაც დღეს იძახთ რომ ცემეთ კამაგათო, იმ ადამიანს უნდა დაუძახო მოლაპარაკებაზე. ძალიან არასწორია და ბუნებრივია შენი ნდობის, ანუ როგორც აი მოლაპარაკებაში მედიატორის ხარისხს ეს აგდებს ძალიან. და კიდე ერთი კითხვა და ისევ მასკერიზე, რამდენად არის შანსი რომ მაინც ეს ვადა გაიზარდოს თუ დამთავრდა? მე გეტყვით, მე დღეს ჟურნალისტებს მეორე მოსმენის საკომიტეტო განხილვა იყო დღესვე. ხვალ მე თქვი რომ ეხლა ჩვენი თვითონ მასკერიზე ლაპარაკი დაიწყო, საიდან წამოვიდა ეს ამბავი? ეს იყო პირდაპირი კამპანია, რომელიც ჩვენმა საერთაშორისო ორგანიზაციებმა, იმიტომ რომ ის შენგენის ფორმატი ნიშნავს, იღებს არიან ასე თქვა, ბათაკთ ხალ დონორები და ბუნებრივია ცალსახად ვინც იყო დონორი ძალიან კარგად ვიცით. და ეს ფული არის ამერიკის შეერთებული შტატების თავრობის ფული. USAID-ის შეზღუდვები ამას ფარს უჭერს. ბუნებრივია ხა. ამ შემთხვევაში მე ვთქვი დღეს იუმორით, რომ თავარი ერთი მინიშნება, კიდევ ერთი პატარა მინიშნება და მე მგონი რომ ამ საკითხსაც ბოლომდე მივყვანთ მეთქი, მაგრამ ნახოთ, მე არც იმის ილუზია მაქვს, რომ ერთ ღამეში რაღაცა ვიღაცას ტვინ შეეცვლა, მაგრამ არც ასე პესიმისტურად ვარ განწყობილი, რომ თქვა რომ არა, ცალსახად არაფერი არ შეიძლება. ნახოთ ხოლმე რა იქნება, ხოლმე რა ფეხზე ადგება და ვის რა საუბარი იქნება ამ ღამ იქოთ ამერიკაში ღამე. დღეს ეხა დღე არის, ჩვენ არ ვამბობთ იქ დღეა. ძალიან დიდი მადლობა პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე ლევა მეფხაძე იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის მეოთხე ნაწილში მიმდინარე მოვლენების შეფასებას ვასილ მაღლაფერიძესთან ერთად შევეცდები ზუსტად 2 წუთში რეკლამის შემდეგ. მატრიცას დღის საინფორმაციო ნაკადის შეჯამებით განვრცობ სტუდიის სტუმარია ვასილ მაღლაფერიძე. საღამოში საბატონო ვასილ, მადლობა მოგზაურობისთვის. მოდი დავიწყოთ დღევანდელი ინციდენტის, რომელიც ისევ ქართლში მოხდა, დირბში. ქართული ოცნების წევრები იქ უბრალოდ არ შეუშვეს. თავიდანვე მოხდა მობილიზება რაღაც გარკვეული ადამიანების, რომლებიც დადგნენ სოფლის ცენტრში. და ნუ ქართულმა ოცნებამ ამ შემთხვევაში თავი დაარიდა იმ ინციდენტს, რომელიც მერეთში მოხდა. პირდაპირ ზეწოლა დაიწყო უკვე ფიზიკური ამ შემთხვევაში. აკვართ. ამას დიდი წინასწარად ყოლა აჭირდებოდა, ეს ყველაფერი აქეთ გამიდიოდა, გუშინ სხვათაშორის ზეახთა ჩემი ცუდი წინასწარად ყოლება ტელეკვადიო მაესტროსზე ამ თემაზე იყო საუბარი და მე ვთქარი ეს არის უვერტიურა, ამის შემდეგ ეს დაიწყება და ფაქტურად ყოველდღე ეს პროცესები იქნება. მითუმეტეს თუ ისეთი გაუგებარი და ბუნდოვანი პოზიცია დაიკავეს მათ, ვისაც პირობითად ჩვენმა ძახით ვსაჯებს და რასაც ქვია საერთაშორისო საზოგადოება, ვთქვათ პირდაპირ მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც გარკვეულწილად თქვათ პირდაპირ პასუხისგებლობას იღებს ამ პროცესებზე. ორი შეფასება გვაქვს ამ თქვათ იგივე მერეთის ინციდენტზე. ერთი არის პარლამენტის თავმჯდომარის შეფასება, რომელმაც თქვა რომ მასურლები და ზარ გაუკვირდა ისაც იქ მოხდა. ეს ცუდია, მაგრამ საკურველი არაფერი არ არის. და დღევანდელი ჯონბასის შეფასება, რომელიც ამბობს რომ საქართველოში ფაქტების და მოსაზრებების ერთმანეთისგან გარჩევა ძალიან რთულია, ამიტომ მას უჭირს ამ კონკრეტულ ინციდენტებზე რამე. მოდით ამაზე მოკლედ გავიაროთ. სწორედ დღევანდელი შეფასება ჯონბასისა, რომელიც რომლიდანაც ეს კონკრეტული შეიარსის გამოტანა ძალიან რთულია და რომელიც ჩვენთან სამწუხაროდ არაკომპეტენტურობის გამო მე უნდა გითხრათ, ეძახიან დიპლომატიურ გამონათქვამს. დიპლომატიური გამონათქვამი ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ რომ ერთხელ სამოდ გარკვეული იყოს სათქველი ძალიან კორექტულად ვიტანას და არა ისეთ რამეს რომ ვერანდვერი გაიგოს შენი სათქველი. მე არა მარტო ვერ ვიგებ ჯონბასის საუბარს და ვერ გავიგე, მე არ ვიცნობ არც ერთ ადამიანს რომელიც მოვიდოდა და მეთქოდა რა თქვა კონკრეტულად ჯონბასმა იმ გაგებით რომ ორივე მათგანი, ორივე მხარე თუ სამივე მხარე რამდენიც არის, ამას განმარტავს ყველა სათავისოდ და გარდა ამისა ყველა ამთავრებს რომ ეს არის დიპლომატიური და ჩვენ არ უნდა გვესმოდეს. ეს ადრე იყო ხოლმე ჩვენს ახალგაზრდობაში გატაცება რაღაც წიგნები, წაიკითხავდნენ ადამიანები და მიაშიტათ, რადგან შინაარსი ვერ გაიგეს, ეს წერილი ძალიან ღრმა შინაარსი იყო ამაში ჩადებული. ჯონბასის პოზიცია არის უბრალოდ დროის გაყვანის პოზიცია და ამ შემთხვევაში არ გამოკვეთარ ამ პრიორიტეტისა, მათ შორის არც რა არის სწორი, არც რა არ არის სწორი, თორე სიამბლეში ასაკურველი არავით არის მას ფაქტებსა და კომენტარებს შორის განსხვავება არ ადგას, ელემენტარულად არის ეს ტელეკადრებზეა საუბარი და საერთოდ ეს არის ნოუკომენტ, ესე რომ გავაკეთოთ ხა თავყვა დალეწილი ადამიანები და ახლა თუ აქ ესე დაისრება კითხვები, მაშინ არც დამკვირვებლებს ქონია აზრი და ჩვენთვის ეს გარკვეულად მაგალითი იყო. რაც შეეხება პარლამენტის თავმჯდომარის
გამოსვლას, მე ამას არ დავა შეფასება, ამას ნამდვილად არ ქვია, ამას ქვია სრულიად ის ვითარება, რაც მე ვფიქრობ, რომ მარტო გონივრულობის გამო მან სრულიად გამოამჟღავნა თავისი არამარტო პოზიცია, არამედ წარქეზებლობა, კარგი ქვეყანაში და კარგ საჯობაში შეიძლებოდა რომ პეჭვის ხიძია გავლილი თორები შეიძლება ძალადობისკენ მოწოდებაზეც კი ყოფილიყო და პასუხისმგებლობის საკითხის დამდგარიყო. ეხლა აქ სრულიად არის ნათელი კავკასიური ცასიერისა, ვინ არის ამ ძალადობის ნამდვილი შემოქმედი. ნამდვილი შემოქმედი, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირი წაქეზება. და მე მაგალითად ძალიან არ ვიშურებდი ესეთი და ძალიან ცუდია ესეთი რამ, იმიტომ რომ ქალის დამთესავი ქარიშხალს იმკიც და ეგრე შეიძლება რომელიმე სოფელში დადგენი ხასიათზე რომ თქვათ თქვათ ხელისუფლებას დააბრალონ რაღაცები და ჩვენ გადავართ თავპირისწრების ქვეყანაში. ძალიან ცუდია, როდესაც არ არის ამის შანსი. მე ვაწყობ, რომ აქეთკენ მიდის ნამდვილად. დიახ, ამის კედლები მიდის თავპირისწრების. ამისკენ მიდის, იმიტომ რომ ამისი ყველანაირი იდეოლოგიის საფანელი არსებობს. ეს არის სწორედ ის, რომ პარლამენტის თავმჯდომარის გამონაცხადი, რომელიც ეუბნება, ნუ რაკთან საცემეს რო იყვია, საცემი იყო და გაილახა, ფაქტიურად ეს თქვა. სტრიქონებს შორის თუ წავიკითხავთ, ეს არის ცოდახდესი პრეზიდენტ ვალაძე, რომ გაჩნდა მგრეველთა კლასი საქართველოში და რომლებიც უნდა მოიძირკონ და ფაქტიურად კლასობრივი ბრძოლის მოწოდება და ასე მოლოვანი ტოლერანტობის თემაში მოლოვანი ტოლერანტობა და ასე შემდეგ. ხო, რას და პირდაპირ მოგახსენეთ, რომელ მასკერიზია საუბარი, აქ სერიოზულად საუბარი. მე სამ თქვათან მოვიდოდი, ვკითხულობდი ბატონ მუგზარწი კლაურის გამონათქვამს, ასევე პარლამენტის წევრია და ძალიან საინტერესოა. აქამდე ჩვენ რა ვიცოდით, რომ ეს ბიზნეს ინტერესებია, ხო, მომართავენ. თუ წინა გამოსვლელობ ზანა პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე, მისიც ესე უდგება, რომ ბიზნეს ინტერესებია და აი ბატონ მუგზარწი კლაურმა თქვა ის, რაც ყველამ ვიცოდით. მან თქვა, რომ მე რო ჩემთვის შეიძლება და მარქსის კაპიტალის დაბეჭდა, არც ვერ დაბეჭდავდიო მარქსის კაპიტალს და ცხადია ის ტელევიზიებიც, ის ოპერატორებიც არ ჩართავენ ამ ტელევიზიებს. ანუ მან ძალიან ზუსტად თქვა, რომ ესე ეს ტელევიზიური პოლიტიკური ტელევიზიები კი არა, ის ოპერაციები კაბელები, საკაბელოები მოკლედ პოლიტიკური ნიშნით არჩევენ. ამის შემდეგ ვინც კიდე დასვავს კითხვებს, ის ამ ბრიყვია, ან სხვა გონია ბრიყვი. არა, მე მგონია ყველაფერი გარკვეულია, აქ რამდენიმე ფაქტორია. ერთი, რომ თქვათ, უნდა შეწყდეს ეს მასკერი, უნდა შეწყდეს, არა, ანუ კანონი ითვალისწინებს, რომ უნდა გაგრძელდეს არჩევნების წინა დღემდე და მნიშვნელოვანი პროცესი, როდესაც ხმების დათვლა უნდა მოხდეს, როდესაც არჩევნების შედეგები უნდა გამოცხადდეს, კვლავ ვაკუუმზეა საუბარი და მეორე, რომ აბსოლუტურად დარწმუნებულია ხელისუფლება მზელებს. იმიტომ რა შეწყდეს, რომ თქვენ მავნებლური ტელევიზია ხართ, ეს გითხრათ პირდაპირ. ხო, ეს თქვა კიდევ. მავნებლები ხართ. კი, პირდაპირ თქვა, რომ იმიტომ რომ თუ არ შეწყდა, დაიწყება ხუჩაში გამოსვლის მოწოდება. აი, უკვე მავნებლები ხართ და იქ ხადია, რომ შეგვიძლია მავნებლები. თუმცა ეჭვიც არ ეპარება ხელისუფლებას, რომ ოპერატორები როგორც ერთი, აი ეს შაბათ დილას გაიღვიძებენ და იყვნენ დამთავრდა მასკერი ვაშა და გამორთავენ უცებ კაბელებს. პირდაპირ ჩანს, რომ დარწმუნებულები არიან, რომ ყველა ესე მოიქცევა და როგორ შეიძლება ამაში იყოს დარწმუნებული, იმიტომ რომ ვალდებულება პოზიტიური, რომ მათ გამორთონ მასკერი შაბათს. არც ერთ საკაბელო ოპერატორს არ არის საკაბელო ოპერატორებს არც ფანამდე არ ეკისრა და ჩვენ დრო არ გავხსნათ, ესე ვთქვათ, რეკვია კარტი და ყველა ვილაპარაკოთ ის რაც არის და არ მოვიტყუოთ თავი გითხრათ. ამის შემდეგ რაც ხდება, სხვა ადამიანი უნდა იყოს ბრიყვი ან სხვა უნდა იყოს ძალიან ბრიყვი. და რაც შეეხება ფაქტებსა და კომენტარებს შორის გასხოვებას, ძალიან კარგი იქნება, ალბათ ჯობას კიდევ ექნება დრო და აი ამ ფაქტებს და კომენტარებს ერთმანეთთან შეაფასებს და მას ექნება რაღაც შესაბამისი დასკვნების გამოტანის საშუალება, თუ მას გასაკვირველი ამისი გულწრფელი შურვილი ექნება. ფაქტებსა და კომენტარებზე გამოხსენდა დღეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გამოაქვეყნა თავისი დასკვნა ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებულ ყველა პროცესზე ერთდროულად. და არ ვიცი ეს კომენტარია თუ ფაქტია, მაგრამ იქ აღნიშნულია, რომ პრაქტიკულად ყველა ყადაღა, ყველა ჯარიმა არის კანონს საწინააღმდეგო. ეს არის დასკვნა. ეს ფაქტია თუ კომენტარი? ეს არის ის მრუდე სარკე და მრუდე რეალობა, რომელშიც ჩვენ ვართ. და რომელიც კიდე უფრო გაბრუნდება, ჩვენ როცა ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა შევხედოთ ყველაფერს კონტექსტში. ეს არის ქვეყანა, ვინ ვერ ასხვავს ფაქტს და კომენტარს, ეს თქვა, მისი პრობლემა უნდა იყოს. და სხვა შორის, ვინც ვერ ასხვავს, საყოველ შემთხვევაში უნდა გვაჩვენოს, ჩვენი ქვეყნიდან ვსწავლობდით სხვა შორის დემოკრატიას და დღესაც ვსწავლობთ. და ეს სულიადაც არ ნიშნავს, რომ სწორედ იქაც გვასწავლეს, რომ ვინმე ჩვენ კოჭი უგოროთ. ფაქტი და კომენტარი, ოდესაც ქვეყანაში 2012 წელია, 21 საუკუნეა, ხო? და ეგრე ამბობენ. და ჩვენთან რომელიც საუკუნე თეფშებს ადამიანებს აშინებენ, რომ თეფში არ დაიდგა. ადამიანებს ეუნებიან
ვიცე სპიკერს 22 საუკუნეში გამოხატავს საერთო აზრს, ის ამბობს, რომ საჯარო მოხელე თუ ხარ, თუ სადღაც მუშაობ, შენი პოლიტიკური რუსთაველის ქუჩაზე არ უნდა გაიარო კვირა დღეს, იმიტომ რომ ვიღაც შეიძლება აქცია იყოს და ეს მისი პირადი მოსაზრება არის. აი მის პარლამენტის თავმჯდომარეს კი გონია, რომ ადამიანები თუ ნერვებაშლებიან და რაღაც პოზიცია აქვთ, უნდა ადგნენ და მიუგზავნონ, ესე იგი უნდა ხალხი ნორმალური გონია და უნდა დაიწყონ ცემატყება და ბევრი ესეთი რაღაცა გონიათ. აი ამ რეალობაში ვარ ჩვენ. აი ეს არის ფაქტი და კომენტარი. აი რას გამოიწვევს? ყველაზე საინტერესო, რაც არის რეალობა, მე მგონი ბევრი ხედავს, ვინც ვერ ხედავს ალბათ დაინახავს 60 დღის განმავლობაში მაინც, მაგრამ რას მივიღებთ ამის შედეგად? ეს ჩვენ მივიღებთ მარტივად ვულაპარაკოთ, რომ იქ სადაც არის ესეთ ვითარება, ადამიანებს არ აქვს საკუთარი ნების გამოხატვის საშუალება, მეორე არის გაძლებაზე. როდის გასკდება ეს მოთმინების ფიალა, როდის შეძლებს გახეთქას და ეს კასრი როდის, ესე ვთქვათ, ეს სხვადასხვანაირად სკდება ხოლმე ეს კასრი. ზოგჯერ სკდება, ესე ვთქვათ, ცოტა რომ გავახურო, ზოგი ისე უბერავს, ზოგი ასე უბერავს. ზოგჯერ სკდება ლიბიურად, ზოგჯერ ტუნისურად სკდება, ზოგჯერ ესე ვთქვათ ეგვიპტურად. ჩვენ არ ვიცით კუბაში როგორ დამთავრდება, ვთქვათ ეს პროცესი როგორ დამთავრდება. ჩვენ ნახეთ საბჭოთა კავშირში როგორ დამთავრდა, ნახეთ რუმინეთში როგორ დამთავრდა. ჩვენ ჯერ არ ვიცით კორეაში როგორ დამთავრდება, სინგაპურს თავისი განვითარება, საქართველოსაც თავისი განვითარება იქნება ხა. მაგრამ ის რომ მარადიული იქნება, ეს არ მოხდა რა. მარადიული პირამიდები დარჩნენ, ჩვენ ბატონო, მაგრამ არ დარჩნენ ისინი ვიჩიგნით მომიებათ არიან. ისი მათაც ვერ შეძლეს ეს დარჩენა. ამიტომ ეს ყველაფერი ცვლილებაში იქნება. როგორ რა ეს არის, მაგრამ საბოლოო ჯამში დღეს ანაქრონიზმია ხალხის წინააღმდეგ წასვლა. თეფშების წარქმევა არის ანაქრონიზმი. ამას ფაქტი და კომენტარი არ შეიძლება. და ამაზე მსჯელობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვასილ, მე მინდა უბრალოდ ჩვენს მაყურებელთა შევთავაზო ერთი ვიდეო, რომელიც დღეს გავრცელდა. ეს არის ნიუ-იორკში მსვლელობა, არავინ არავის ხელს არ უშლის ქართული ოცნების ხარდამჭერებს ნიუ-იორკში მიეცათ საშუალება გაემართათ აღლუმი, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება. შეგიძლიათ ნახოთ ეს ვიდეო. შეიძლება ითქვას, ამერიკა მართლაც დიდი შესაძლებლობის ქვეყანაა, ქართველებისთვისაც კი. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში კი სიტყვა, რომელიც დღევანდელ რეალობას უხდება. არჩევანი დიდია, თუმცა ყველაზე კარგად ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს სპარსულ არაბული ჰიბრიდი. ყველასათვის კარგად ნაცნობი სიტყვა, აჯაბ სანდალი ასახავს. როგორც აღმოჩნდა, აჯაბ, უფრო ზუსტად კი აჯამ ქართულად საოცარს ნიშნავს, სანდალი კი არაბულად სურნელია. აქვს თუ არა საოცარი სურნელი კერძ, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია გავრცელებული, ინდივიდუალური გემოვნების საკითხია. მით უმეტეს, რომ კულინარიულ წიგნებში მომზადების რამდენიმე რეცეპტია მოყვანილი, რომლებიც ერთმანეთისგან ინგრედიენტების თვალსაზრისით გარკვეულწილად განსხვავდება. თუ რა თქმა უნდა, ბადრიჯნის მუდმივობას არ ჩავთვლით და შესაბამისად საბოლოო შედეგიც განსხვავებულ არომატს გამოსცემს. თუმცა არსებობს გარემოება, რის გამოც აჯაბ სანდალი, როგორც ტერმინი, დიდი ხანია კონკრეტული კერძის სახელწოდებას გაცდა და არეულობის, გაურკვევლობის სინონიმად იქცა. აჯაბ სანდალი, როგორც წესი, რამდენიმე რბილი პროდუქტისგან მზადდება და აქედან გამომდინარე, საბოლოოდ ყველა მათგანი ერთმანეთში ირევა, რაც ცალკეული პროდუქტის გამორჩევას, გამოცალკევებას შეუძლებლად ხდის. თვითონ
სიტყვაც კი, როგორც თავიდან აღინიშნა, ორი ემის აღრევითაა ამიღებული. ამ თვალსაზრისით აჯანსანდალი საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებას აბსოლუტურად ზუსტად მიესადაგება. და ისევე როგორც კერძის შემთხვევაში პოლიტიკის სურვილი საქმეს ინდივიდუალურ ცხვირზეა დამოკიდებული. გადაცემის ბოლოს კი შეგახსენეთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლია მარტივად მოგაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე, რომლებსაც ამ წუთებში ეკრანებზე ხედავთ. შეხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე მატრიცაში. ნახვამდის.